ჯონ ბევირის წიგნი სულიწმინდა ედიソン ბევირთან ერთად თავი მეორე სულიწმინდის პიროვნება გასაოცარი მადლი უფლისა იესო ქრისტეს უზომო სიყვარული ღვთისა და ახლო მეგობრობა სულიწმინდას იყოს ყველასთან თქვენთან კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მე13 ე თავის მე14 ე მუხლი The Message თარგმანი იმისათვის რომ სხვა პიროვნებასთან დავამყაროთ ახლო ურთიერთობა პირველ რიგში უნდა შევეცადოთ გავარკვიოთ რა აინტერესებს ამ ადამიანს. რაც უფრო მეტი ვიცით პიროვნების შესახებ, თუ რა უყვარს ან არ უყვარს, რა მიზნებიან რა амბიციები გააჩნია, მით უფრო მჭიდრო მეგობრობას განვავითარებთ მასთან. ანალოგიურად, თუ ჩვენ ვაპირებთ სულიწმინდასთან ახლო ურთიერთობას, ჯერ უნდა შევეცადოთ გამოვიკვლიოთ მისი პიროვნება. როგორც განულელ თავში აღმოვაჩინეთ, ისოм განსაცვიფრებელი რამ უთხრა თავის მოწაფეებს. კენთვის უკეთესია რომ წავიდე, რადგან თუ არ წავედი, ნუგეშის მცემელი ვერმოვა თქვენთან. თუ წავალ, მე მოგივლენთ. იოანეს სახარების მე16 თავის მე7 მუხლი. ეს იგივეა იესოა რომელმაც ერთხელ თქვა, "იგავებით გავხსნით შენს პირს, ვიტყვი, რაც დასაბამიდან დაფარულია." მათეს სახარების მე13 თავის 35 მე5 მუხლი. იესო, უდიდესი მასწავლებელი, რომელსაც კიოდეს მეუცხოვრია დედამიწაზე, ის რომელმაც გააცხადა საიდუმლოებანი დაფარული სამყაროს შექმნიდან стиلوبс даарцუნოს თავისი უახლოესი მიმდავრები მოწაფეები რომ ღვთის სული არათავადიაო ფიზიკური შეხულით იქნებოდა მათვის და მათ შემდგომ მომავალ მორწმუნეთა თაობებისთვის საუკეთესო მეგობარი გასაოცარია არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამის თაობაზე მაგრამ მე მინდა უფრო მეტად გავიგო სული წმინდის შესახებ მოდით დავიწყოთ პავლეს სიტყვებით კორინთელთა მე-2 წერილის მე-13-ე თავის მე-14-ე მუხლიდან მადლი უფლისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და თანაზიარება სულიწმindისა იყოს ყველასთან თქვენთან. პავლე ხასუსვს თუ რა არის გამოკვეთილი ღმერთის თითოული პიროვნების მხრიდან. ისიც წექს მადლი უფლისა იესო ქრისტესი. როგორც მოწმუნეებს ჩვენ არასდროს უნდა დაგვაუწყდეს რომ უფლება ღვთის ძინაშე დგომის რომელიც არის ქვაკუთხედი სულიწმindასთან ამ გასაოცარი ურთიერთობისა არასდროს ικნებოდა შესაძლებელი რომ არა მადლი ჩვენი უფლის და მხსნელის იესო ქრისტესი. შეუძლებელია მადლი დავემსახუროთ ან გამოვიმუშაოთ. ეს არის მისგან მიღებული სიცოცხლის უდიდასი საჩუქარი, რომელიც თავისში მოიცავს პატიებას, გამოსყიდვას და ძალის შემოსვას. პავლე განაგრძობს და სიყვარული ღვთისა. პროდესაც ვფიქრობ თუ რამდენად зლიერად მიყვარს ჩემი ოთხი ვაჟი, ვერ წარმომიდგენია სიცოცხლე მხოლოდ ერთ, რომელიც მე მათ განთან ერთად. მაგრამ მაინც თუ დავუშვებ რომ ჩემს ძეთაგან მხოლოდ ერთი მყავს და ისიც მტრისტვის უნდა გავიღო მსხwrapperElფლად ეს ჩემთვის წარმოუდგენელია. ჯერ კიდევ ღმერთის მტრები ვიყავით, როცა მან უყოყმანოდ გაიღო თავისი ერთადერთი ძე ჩვენთვის, იხილეთ რომელთა მიმართ წერილის მე ხუთე თავის 10 თე მუხლი. რა გასაოცარი სიყვარულია. გახარებთ რომ მამას ასე უყვარხართ. მიუხედავთ იმისა რომ თქვენ მისი მტრები იყავით, ახლა შვილები ხართ. ამიტომ ახლა რამდენად მეტად გადმოურეს თქვენზე თავისი სიყვარულს. თქვენ მას უპირობოდ და სრულყოფილად უყვარხართ. მე უზომოდ მიყვარჩ ჩემი შვილები. მაგრამ ჩემი სიყვარულის უნარი ახლოსაც არ დგას ჩვენ და მიღmertის სიყვარულთან. მისი სიტყვა ამბობს: "ვერც სიკვდილი და ვერც სიцоცხლე, ვერც ანგელოზნი და ვერც მთავრობანი, ვერც ძალანი, ვერც აწმყო და ვერც მყოფადი, ვერც სიმახლე და ვერც სიღრმე, ვერც ვერანაირი სხვაქმნილება, ვერ შეძლებს ჩვენს ჩამოშორებას ქრისტის სიყვარულისაგან, ჩვენს უფალ ქრისტე იესოში." იხილეთ რომალთა მიმართ წერილის მერვე თავის 38 და 39 მუხლები. როგორი არა ჩouvillebrevi აღთქმა. მადლიერნი არ ხართ რომ არაფერს შეუძლია ჩამოგაშოროთ მამის სიყვარულს. ახლა განვიხილოთ კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მე13ე თავის მე14ე მუხლის მეორე ნაწილი და თან გვახსოვდეს რომ ეს არის პავლეს ბოლო დაწერილი კორინთელთა მიმართ წერილი. ეს ციგნი თავდაპირველად ის იყო ორი ნაწილი, განსაკუთრებულად არის დაtwრთული გასაუცარი სიბზნითა და გამოცხადებებით. სულიწმინდის გამოცხადებით اول يمس غرمسهولي استავლებებით சავსე წერილს მნიშვნელოვანი მოწოდებით ასრულებს თანაზიარება სულიწმindისა იყოს ყველასთან დააკვირდით რომ პავლეს ციტ qua თანაზიარება სულიწმindასთან მიმართებაში იყენებს მე როგორც კათოლიკურ ეკლესიაში აღზრდილ პიროვნებას რომელსაც მესმოდა ციტ qua თანაზიარება ვფიქრობდი ღვინოზე და პურზე მაგრამ ცხადია პავლე აქ ამაზე არ საუბრობს მაშ რას ნიშნავს თანაზიარება სულიწმindისა თუ ორიგინალის ბერძნულ ენას დაუბრუნდებით, აღმოაჩენთ, რომ მოცემულ მოხში გამოყენებული ბერძნული სიტყვა თანაზიარებისათვის არის კოინონია. აქ მოცემულია ის განმარტებები, რომლებიც ვიპოვე აღნიშნული ბერძნული სიტყვისთვის. მეგობრობა, კომპანიონობა, ურთიერთობა, სიახლოვე, ერთად გაზიარება, სოციალური კავშირი, თანამშრომლობა, ერთობლივი მონაწილეობა და ურთიერთზიარი. ახლო კავშირი ეს გრძელი და ძლიერი ჩამოთვაליה. ნებამომეცით, ის სამძირითად კატეგორიად დავყო. პირველი მეგობრობა, მეორე თანამშრომლობა, მესამე სიახლოვე. თანაზიარება ნიშნავს მეგობრობას. ჩვენი ლექსიკონის სიტყვა მეგობრობას შემდეგნაირად განმარტავს. მეგობრობებისთვის დამახასიათებელი ურთიერთობა, ერთად გაზიარება, კომპანია. ახლო მეგობრების ან ამხანაგების ერთმანეთთან ურთიერთობა გამოიხატება სიტყვით მეგობრობა. И синий ერთად ატარებენ დროს. ეს საუბრებია ერთმანეთს და იციან რა ხდება ერთმანეთის ცხოვრებაში. როგორც უკვე ვახსენე, ძალიან მომწონს გოლფის თამაში. სათამაშოთ უმეტესწილად ახლო მეგობრებთან ერთად მივდივარ. თამაშის განმავლობაში განუწყვეტლივ საუბრობთ ერთმანეთთან. კოლეჯი ყოფნის პერიოდში ტენისის თამაში მიყვარდა და კარგ დროსაც ვატარებდი, მაგრამ ტენისის თამაშის დროს პრობლემა ის გახლავთ, რომ მოთამაშეს ვერ საუბრები. golfis tamashiki urtiertobistvis erterti sauketesugaremoeba da amitomats mtavari mizese ris gamots miqvars golfi arisis rom tamashob da amavdroula tavisuplad vesaubrebi metokes golfis tamashis dros shevdzeli beurat upro akhlo urtiertobebis chamoqalibeba vira titkmis nebis mier sva adgilas ak xdeba chemtvis megobropa akhla albat upro gamigeb cinanduleshi ratoms urs rom chemam meugle mitamashos golfit chemtan ertat radgan aravinaa mtelzeda mitsaze sva ვიスタ ნერთად ყოფნასაც ვამჯობინებდი მის კომპანიას. ასევე ზოგიერთი ჩემი მეგობარი გახლავთ Messenger International-ის გუნდის წევრი. ჩვენ რეგულარულად განვიხილავთ ჩვენს მიმართულებებს, გამოწვევებს და biznes-ებს. მე დიდი დამოკიდებული ვარ მათ გამოცდილებასა და მეგობრობაზე. არ ვიცი სად ვიქნებოდი დღეს ამ არჩეულებრივი ადამიანების garaşe. ჩვენ გამოდმებით გვაქვს ერთმანეთთან ურთიერთობა და ამჭიდრო მეგობრობის garaşe შეუძლებელი იქნებოდა Messenger International-ის მისიის შესრულება. ასწავლოს მესudes და დაიხსნას. ძმინდა წერილიდან ნათლა ჩანს, რომ მოციქულები მთლიანად დამოკიდებულნი იყვნენ სულიწმინდასთან მეგობრობაზე. საქმეების ციგნში ვკითხულობთ. და აჰა, ახლა სულიწმინდის მიერ შეკრული მიwebdriver იеруსალიმში და რა შემემთხვევა არ ვიცი. ხოლო სულიწმინდა მიმოწმებს ქალაქიდან ქალაქში და მეუბნება, რომ ბორკილები და გასაჭირი მelés. საქმეთა ციგნის მე-20 თავის 22-დან 23-მუხლში ჩათვლით. პავლე სულიწმინდასთან საუბრობდა იმის თაობაზე, თუ რა ელოდებოდა მას. ჩიამჩნຽთ სულიწმინდას არ ოქვამს მისთვის რომ ბორკილები და გასაჭირი მათ მხოლოდ ერთ კალაქში ელოდა. სულიწმინდასთან ამ გამოდმებული ერთი ერთობიდან გამომდინარე პავლემ იცოდა რომ მას გასაჭირი ელოდა კალაკიდან კალახში. თქვენ შეсахებ არ ვიცი, მაგრამ თუ ჩემი პარტნიორი ის ვისთანაც ახლო მეგობრობა მაკავშირებს, მაფრთხილებს რომ გასაჭირი მელოდება ყველგან, სადაც წავალ, ფიქრობ მრავალი icitwa გამეჩენდებოდა მის მიმართ. სავარაუდოდ ჩემი icitkvebi ამგვარი იქნებოდა. აზრს ხומר შეიცვლდი იქნებ მხოლოდ მცირედით მაინც. ან იქნებ გასაჭირი მცირე უსიამოვნებებით ჩაგენაცვლebინა. სულიწმინდა საруხარო და პავლესთან ჯვები, მაგრამ ისამზადებდა მას იმისთვის, რაც წინელოდა და სულიწმინდა შეეძლო ამის გაკეთება იმ ძლიერი მეგობრული ურთიერთობის წყალობით, რომელიც პავლეს მასთან გააჩნდა. იყო დრო, როცა სულიწმინდა რაღაცას მეუბნებოდა. მე კი ამის მოსმენა არ მსურდა. ვაგრძელებდი <s> იმ sakitખებს ზე მასთან მსჯელობას იმედით რომ განსხვავებულ პასუხს მივიღებდი მაგრამ მისგან ერთცა და იმავე სიტყვაზღებულობდი. როდესაც ამგვარად ვიქცევით სული წმინდა საბოლოო ჯამში ჩუმდება და ამით თითქოს ამბობს მე ეს sakitხი უკვე მრავალ გზის გაგიცხადე. ახლა თავად უნდა გადაწყვიტო გაჰყვები თუ არა ჩემგან განსაზღვრულ მიმართულებას. სული წმინდასთან მჭიდრო მეგობრულ ურთიერთობაში ყოფნა ნიშნავს რომ ზოგჯერ იქნება დრო როცა ის გეტყვით ისეთ რამეს რისი მოსმენაც არ გენდომებად. მულტიკულტა საქმეების მიათე თავში ხედავთ რომ პეტრე მიიღო ამგვარი ממარტულება სული წმინდისგან ღმერთმა პეტრეს აჩვენა ხილვა სადაც გაუცხადა თავის ინევას სურვილი რომ გადარჩენა უნდა მისწოდმოდა წარმართებსაც მე-19 ე მუხში ვკითხულობთ რომდესაც პეტრე ჩვენებაზე ფიქრობდა სულმო უთხრა მას აგერ სამი კაცი გეძებს შენ ეს კაცები მოვიდნენ რათა პეტრე წაეყვანათ წარმართი ასის თავის კორნელიოსის სახლში ადგილზე სადაც პეტრე როგორც მართალი იუდეველი კაცი ჩაულებრივ араდროს წავიტოდა ამიტომ სულმა გარკვევით უთხრა მას ადeki და ჩადი ამკაცებთან სურს რომ მად გახყვე მე ამ დავალებისათვის მჭირდები სულიწმინდა მიცოდა რომ პეტრე არ აღქვთოვნდებოდა ხსენებული დავალებით მაგრამ მან ეს მითითება მისცა მას ყოველგვარი დამატებითი ახსნა განმარტების гараჟე წინათავებში ვხედავთ სულიწმინდის адმინდობის სხვა მაგალითს უფლის ანგელოზ მოუთხრა ფილიპეს ადeki და წადი სამხრეთისკენ იმ გზაზე რომელიც იერუსალიმიდან ღაზაში ჩადის უკაცრიელია იგი сакмета мервеთავის 26 ე მუხლი აქ ხედავთ რომ უფლის ანგელოზი ფილიპეს აძლევს დავალებას არ წერია რომ უფლის ანგელოზი გამოეცხადა ფილიპეს არამედ წერია რომ უფლის ანგელოზმა უთხრა ფილიპეს ამასავადასტურებს სრულიად ყოველათარგმანი რატომ არის ეს მომენტი მნიშვნელოვანი ამ ამონარიდიდან واسკვნით რომ ფილიპეს შეეძლო გაერჩია უფლის ანგელოზისა და სულიწმინდის ხმები რადგან მოგვიანებით ამავეთავში ვკითხულობთ უთხრა სულმა ფილიპეს მიდი და ახლოს დაუდექი მაგეთლს საქმეთა მერვე თავის 29 მუხლი ფილიპესთვის ნაცნობი იყო სულიწმიდის ხმა და თან იმდენად რომ მას შეეძლო გაესხოვებინა ის ანგელოზის ხმისგან მე იმდენად კარგად მაქვს შეესწავლილი ჩემი მეუღლის ხმა რომ ნებისმიერ ვითარებაში შემიძლია მისი ამოცნობა თუნდაც ხო აუთახში იმყოფებოდეს ის მრავალ სხვა ადამიანთან ერთად შეუცდომლად შეძლებს გავარჩიო მისი ხმა უამრავ სხვა ხმებს შორის ასევე კარგადიც იცნობდნენ პირველი მორწმუნეები სულიწმიდის ხმას არ მომიმედგენია როგორ უყვებოდა ფილიპე ლუკას ამ ამბავს, როდესაც ის საქმეების ციგს წერდა. ალბათ ფილიპემ თქვა: "არა ლუკა, ეს არ იყოს სულიწმინდა, რომელიც დამელაპარაკა ქალაქში. ის ანგელოზი იყო. ხოლო ეთელთან მისვლა კი სულიწმინდა მეთქრა. ვიცნობთ კი ჩვენ მის ხმას ისევე კარგად, თუ ჯერაც არ შევსულვართ სულიწმინდასთან ასეთ ახლო ურთიერთობაში." როცა ფილიპე უდაბნოში იმყოფებოდა, სულიწმინდამ უთხრა მას მისულიყო ერთ-ერთ ეთელთან. რატომ იყო ეს შეხوادრამნიშნავலானი? არნიშნულ ეპოქაში მყოფი მამაკაცი თანამდებობით მესამე კაცი იყო თელსエthiopiaში. ამエthiopიელი კაცის გადარჩენა, მისი ძალაუფლებისა და გავლენის წყალობით, სახარების გავრცელების დასაწყისი გახდა თელს მისერში. ფილიპე რომარყოფილი იყო მგზნوبي არისული წმინდის მართლობის მიმართ. ის ხელიდან გაуშვებდა ამודיდას შესაძლებლობას. გამდენი მე თავის შემდეგ ჩვენ ვხედავთ კიდევ ერთ ჩანაწერს რომelშიც მონაწილეობენ ტიმოთე, პავლე და სილა. გაიარეს მათ ტიმოთემ პავლემ და სილამ ფრიგია და გალატელთა ქვეყანა და სულიწმინდისგან აკრძალული ხონდა ციტვის ხადაგება აზიაში. მივიდნენ მისიამდე და აპირებდნენ ბithuniaში გამგზავრებას, მაგრამ მიესო სულმა არ გაਉშვა ისინი. საქმეთა ციგნის მე-16 თავის მე-6 და მე-7 მუხლები. დააკويرდით, წერია რომ სულიწმინდისგან აკრძალული ხონდათ და რომ სულმა არ გაਉშვა ისინი. ახლა ხედავთ, რამდენად ახლო და ძლიერი ურთიერთობა ჩამოყალიბდა პირველ მოწუნეებსა და სულიწმინდაშორის. კანადრეს ეს ურთიერთობა განსხვავებულად უნდა მიმდინარეობდეს. სულიწმინდისგან დამოუკიდებლად უკეთესად შეგვიძლია ვემსახუროთ ღმერთს. პირველი ეკლესიის ხმმзвоნელები უფრო დაუხვეაწავები იყვნენ თავიანთ მეთოდებში იმის გამო, რომ მათ არ გააჩნდა თანამედროვე ტექნოლოგიები? რა თქმა უნდა არა. არანაირ ტექნოლოგიებს და მეთოდებს არ ძალოთ სულიწმინდის ხმის ჩანაცვლება. არასოდეს. ეს ადამიანები ელოდებოდნენ სულიწმინდას, რათა ის ახლოს ყოფილიყო მათთან. ისინი პატივს მიაგებდნენ მას და მოუხმობდნენ მის თანდასწრებას თავიანთ ცხოვრებაში. არაფერი შეცვლილა. სული წმინდა სურს, რომ ისეთივე ახლო ურთიერთობა ჰქონდეს დღეს ჩვენთანაც. წარმოგიდგენიათ медаლიზამ თელი დღე ერთად მიმყოფებოდეთ სახლში და სიტყვაც არ უთხრათ ერთმანეთს. ეს უაზროა იქნებოდა, ვის უნატრია ოდეს მეამგვარი ხორცინება. მე მიყვარს ჩემი მეუღლე და მსურს ახლოს ვიყო მასთან. მიყვარს ოდესაც მას ვუსმენ, მისი ხმა ჩემს ყურებს მელოდია دەسمის. 20 წელია და გორწინებულები ვართ, მაგრამ ლიზა დღეს გასათხოვარი რომ იყოს. მადლობა ღმერთს რომ გათხოვილია, მე ისევ ისევ მოქმედებდი და მოსვენებას არ მივცემდი. მთელს პლანეტაზე არსებულ ყველა ადამიანთანგან ყოველგვარი ეჭვის გარშე შემიძლია ვთქვა, რომ ის არის ერთადერთი ვის გვერდით ყოფნაც ყველაზე მეტად მსურს. იგივენაირად სურს სულიწმინდას თქვენთან ურთიერთობა. 24 წელია უკვე რაც სასტუმროებში მიწევს დარჩენა და არასოდეს მომიწቀნია. როგორ შეიძლება მოვიწყინო როცა ყოველ წამს ღმერთთან ერთობაში ვარ. ის ჩემთან ერთად არის ოთახში. ამიზეზე თუ ვფრთხილდები დროს, რომელიც საstumროში ყופნისას მაქვს. ზოგჯერ ვამბობ, არ მინდა დრო გავატარო ჩემს გუმთან ერთად, რადგან სულიწმინდასთან განცალკევებით ყოფნა მსურს. მიყვარს, რომ შესაძაც სულიწმინდა მელაპარაკება. არასდროს ნუგამიგებთ. მე მიყვარს ადამიანებთან ერთად ყოფნა. ეს ძალიან სიამოვნებს, მაგრამ მე ნამდულად ვაფასებ და ვფრთხილდები დროს სულიწმინდასთან ურთიერთობისთვის. თანაზიარება ნიშნავს თანამშრომლობას. Mem deno sitqua romeliç sheguzlia gamouiqenot sitqis koinonia saxsazerat aris tanamshromloba. Tanamshromlobis nimushebs vkhedavt Lukas Sakharebashi. Asets moiqznen. Imdeni tevzi moimtsdias rom badeebie kheodat. Nishani mistses amkhanageps anu tanamshromleps meorenavshi rom misul iqnen mosashvelblad. Movidnen da isea avses orivenavi rom lamis ijirebodnen. Lukas Sakharebis mekhutetavis me6e me7e mukhlebi. אַכ קאמוקענאבוליא בערצנולי סיטקא מטאכוס וועלצ'הריס קווינוניא סינאנימי דא גאניסאזוגרבא רוגרס תאנםשרומלי פּארטניארי עס קאצעבי יקונען סאכמיאני פּארטניאורעבי אמעורט יערטקמעדבידאן גבעלובט רום קארגי תאנםשרומלא מאויטקופס רוגרס עורטייערטובאס אסאווע מאכמעדבאס מאטגער נישאני מיסטצס תאוויאנט פּארטניאורעס דא שעםדק פּארטניאורעבי מאוידנען דא דאייחמארנען אַחלאב נאַחות מטלס אחלאחטקמאשי אלבאַט ערטערטי קוילאזע שטאמאגונעבלי דא אַגמאַפטובאנבלעדי אַ აულე წერს: „ვინაიდან ჩვენ ღვთის თანამშრომელნი ვართ, კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მესამე თავის მეცხრე მუხლი. კანაგასა უცარი არ არის? მომწონს როგორც წერია ეს ვაიმაუსის თარგმანში. ჩვენ ვართ თანამშრომელი ღმერთის აღმერთის საქმისთვის. ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა ვიშრომოთ ცისა და მიწის შემოქმედადან ერთად და მისთვის. სხვა სიტყვებით რომ თქვათ, ჩვენ ვშრომობთ ღმერთთან თანამშრომლობით. რა შესტანიშნავი მოწვევაა" Эфектори партნიორობა გულისხმობს ერთმანეთთან გაცვლა გამოსვლთი უર્თიერთობის განვითარებას. მე გავიზარდე მიჩიგანის სტპასთან ახლოს და ნაოსნობის ჩემს ხორებაში დიდი ადგილი ეკავა. ძალიან მომწონდა ჩენი ოჯახის იალქნიანი ნავი. დავამთავრე ნაოსნობის ორწლიანი სკოლა და შეჯიბრებებში მონაწილეობისას საკმაოდ კარგი შედეგები მქონდა. პირველ შეჯიბრზე მithრეს მე მუშავა ერთ ზლიერ კაპიტანთან, რომლის გუნდიც ert1 საუკეთესო იყო. მად გაუხარდათ როცა მე გუნდში ვუერთდი, მაგრამ პირველი შეჯიბრის დროს თავი ზედმეტად ვიგრძენი. კაპიტანი გასცემდა ბრძანებებს და გუნდის მაშენვე მოქმედებაში მოღწავდა. თითოეულმა ზუსტად იცოდა რა უნდა ეკეთებინა და ყველას თავისი პოზიცია ეკავა ნავზე. ამავე დროს თითქოს ძალიან მოუქმნელიც ვიყავი. მიუღედავად თმის არო თავიდანვე ყველაფერი ნათქვამი ქონდა რაც უნდა გამეკეთებინა, მე ვერ მოვერგე ჩემს როლს. გუნდის ხვაწევრებს უკვე გამომმუშავებული ჰქონდათ ურთერთ მოქმედების რიტმი, რომელიც მე ჯერ კიდევ უნდა მესწავლა. სულიწმინდასთან პარტნიორობა ამ გუნდის წევრების მსგავსია. მასთან ერთად უნდა იმოქმედო პირველად როცა სახალხოთ ვიკადაგე, ჩემს მეუღლეს და მის საუკეთესო მეგობარს ჩაეძინათ. მე არ მოქმედებდი სული წმინდასთან შედახმებულად. გარკვეული დრო დამჭირდა მიმხვდარი ყავი თუ როგორ მე თანამშრომლა მასთან გადაგების დროს. იგივე მოხდა ციგნის წერისას. მთელი ერთი დამღლელი წელი დამჭირდა პირველი ციგნის დასაწერად. თანამოსტავლედი მასთან თანამშრომლობით მუშაობას. საბოლოოდ კი ციგნებს ახლა ბევრად სწრაფად და მარტივად უწერ. ვისწავლე რომ ამ ორივე საქმეში მას თავისი როლი აქვს მე კი ჩემი და ეს მან ასე ინება. საქმეების მე-15 თავში პარტნიორობის ელემენტს მოქმედებაში უხედავთ. მოციკულები ერთად ადგენდნენ წარმართ მორწმუნეებთან გასაგზავნ წერილს. მასში წერდნენ: "საჭიროთ მიეჯნია სულიწმინდამ და ჩვენც, საქმეთა მე-15 თავის 28 მუხლი. აქ ხედავთ თანამშრომლობას საქმეში. მოციქულებმა კონკრეტული სიტუაციის მიმართ ნათლად გამოხატეს როგორც სულიწმინდის შეხედულება, ასე საკუთარი. ამ გადაწყვეტილებაში ორივე მხარე მონაწილეობდა. ორივე მხარეს ჰქონდა თავისი როლი ისინი იყვნენ თანამშრომლების სასופევლის საქმეში თანამშრომლობის იგივე ადიას ხედავთ ძელაღთქმაშიც გახსოვთ როდესაც ღმერთი მივიდა აブラამთან მამრეს მუხასთან და გაумხილა თავისი გეგმა სოდომისა და გომორის განადგურების თაობაზე იხილეთ დაბადების 18 ე თავი აშკარა ჩანს რომ ღმერთი აブラამს უყურებს როგორც თავის პარტნიორს უფალი და აブラამი ერთათ მიდიან და ამდროს უფალი ეუბნება ამ ორი ქალაქის განადგურებას ვაპირებ შენ რა ფიქრობ ამაზე აブラამ ეს ავტორიセული პარაფრაზია აბრაამი შეშფოთდა რადგან იქ ert1 მისი ძმისწული ლოტი ცხოვრობდა. ნიშნেলოვანი ფჭობის შემდეგ აブラამმა დაითანხა ღმერთს არ გაენადგურებინა ეს ქალაქი, თუ კი მათში 10 მართალი მაინც მოიძებნებოდა. აშკარა ღმერთი აფასებდა აブラამს. დაბადების მე13-ე თავის მე17-ე მუხლში ის ფაქტობრივად ამბობს: დაუvarphiო აブラამს, რასაც ვაპირებ. ნათელია რომ ღმერთს ურდა აブラამისათვის ცნობილი ყופיლიყო მისი გეგმები. რატომ? იმიტომ რომ აブラამი ახლო ურთიერთობაში იყო ღმერთთან, ანუ ის თანამშრომლობდა მასთან. ანალოგიურ მაგალითს შევdeltaვთ მოსეს ცხოვრებიდან. ღმერთმა უთხრა მოსეს: "ახლა მიმიშვი რათა აიღე გზნოს ჩემი რისხვა მათზე, ანუ ისრაელიანებზე და მოს პოისინი, შემდეგ კი გაგაცევს შენ dit ხალხათ". გამოსვლის 32-ე თავის მეათე მუხლი. მოსიმინა რა მოსე მის სიტყვები შეეცადა დაერწმუნებინა ღმერთი რომ უარი ეთქვა რისხვაზე და შეეცვალა მათ მიმართ თავისი განზრახვა. დღეს ჩვენთვის წასაკითხად იოليا და ვაუ ბრალოვებთ იმას რაც იქ მოხდა, მაგრამ შეჭერდით და დაფიქრდით ამაზე. მოსემ შეძლო შეეხსენებინა ღმერთისთვის თუ რა იყო უკეთესი როგორც თავად უზენაესისთვის, ასევე მისი ხალხისთვის და ეს მას შემდეგ რაც ღმერთმა თქვა მხოლოდ მე ერთი. ეს მოხდა იმის წყალობით რომ მოსე შერომობდა ღმერთისთვის და ის მჭიდროდ თანამშრომლობდა მასთან. ამ საკითხთან მიმართებაში ასევე მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ რომ ღმერთი ყოვლისშემძლეა და ყოველთვის იმსახურებს ჩვენგან მოწიწებას და პატივისცემას. მხოლოდ მისი მადლისა და ძალის მშვეობით არის რომ შეგვიძლია ვითანამშრომლოთ მასთან. მან გადაწყვეთა მოેચ્છა ჩვენთვის უფლება ვიყოთ მისი დიადი გეგმის მონაწილენი როგორი დიდი პრივილეგიაა რომელიც მან ამ გადაწყვეტილებით მოგვანიჭა ეს გახლავთ ორი დიდებული მაგალითი ძველი აღთქმიდან მაგრამ საქმე იმაშია რომ აブラამს და მოსეს არ გააჩნდა თის რაც დღეს ჩვენ გაგვაჩნია მხოლოდ განსაკუთრებული მომენტები იყო როცა რწმენისამ გიგანტებს შეეძლოთ ეთანამშრომლად ღმერთთან ამგზით მაგრამ სულიწმინდა განუწყვეტლივ ჩვენში მკვიდრობს კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში დღეს საჭირო აღარ არის რომ მუხის ხესთან დაველოდოთ მისtumorobas ამ ფიზიკურად დავიდეთ სინაის მთაზე მასთან ურთიერთობისთვის ჩვენ ნებისმიერ დროს გვაქვს მისადგომისული წმინდასთან და რაც ყველაზე კარგია მას სურს ჩვენთან თანამშრომლობა სურს რომ წარმართოს ჩვენი ნაბიჯები და მოისმინოს ჩვენი ფიქრები სულიწმინდა განუწყვეტლივ ჩვენთანაა და ამავდროულად ისარასდროს იძინებს ახლახანს დილის to da exactly 2 საათი და 20 წუთი იყო და მე კი ჯერაც ვერ ვიძინებდი რადგან ძალიან gahkharebuli ვიყავ იმ სახურების დღესთან დაკავშირებით. ამ gwarat satsoli da navdeki da დავიწქეთ ჩემს პარტნიორთან საუბარი. გამოიცანით, მას ეღვიძა. ეს საოცარი იყო. მას არ უთქავს ჩემთვის ჯონ, რატომ გამაღვიძე? ჩემი თოლი კი მეტყოდა, ჯონ, რატომ მაღვიძე ფასი ადრიანად. თ უვუパスუხებ, მე უბრალოდ შენთან საუბარი მსურძილ ფასო. ის ალბათ ბალის ჩამარტყავდა თავში. მას უყურძილი, ასე რომ ვიცი ის ადრე არ უნდა გავაღვიძო. მაგრამ სულიწმიდა სიამაონებით მღებულობს небеის მიერ საათს. ის სიამაონებით მესაუბრება მომავალი დღის შესახებ და ზოგჯერ მინიშნებაცაც კი მაძლევს იმის თაობაზე, რაც უნდა მოხდეს. ამიტომ მიყარს ყოველი დღის მასთან ერთად დაწቀვა მის თანდასწრებაში. ის ჩემი პარტნიორია და ჩვენი თანამშრომლობა უმნიშვნელოვანესია დღის განმავლობაში. მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერებაც, რომ ამ თანამშრომლობაში სულიწმიდა უფროსი პარტნიორია. პავლემ უთხრა ეფესოს ეკლესიის ხელმძღვანელებს გაუფრთხილდით თქვენს თავსაც და თქვენს საწმოსოსაც, რომლის მეთვალყურადაც სულიწმინდამ დაგაყენათ, რათა მწმსავდეთ ღვთის ეკლესიას, რომელიც მან საკუთარი ხელით შეიძინა. საკმეთა მე-2 თავის 28-ე მუხლი. პავლე არწერს საწმოსოს, რომლის მეთვალყურადაც იესომ დაგაყენათ. ეს მუხლი ავლენს თვალსაჩინოს ხდის იესოს თანამშრომლობას სულიწმინდასთან. იესომ თავისი საკუთარი სიცხלית გამოიສყიდა ეკლესია. Сулицмина კი, როგორც სამების მესამე პირი, რომელიც ამჟამად იმყოფება დედამიწაზე, ნიშნავს ეკლესიის ზედამხედველებს და მართავს მის საქმეებს. ის არის პასუხისმგებელი, ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, უფროსი ის არის. Павлем კარგადიცოდა ფაქტი, რომ Сулицминаა ის, ვინც მკვიდრობს ჩვენთან და ჩვენში. ამის კიდევ ერთი მაგალითი გვხვდება საქმეების მე3 მეტ თავში. როცა ისინი უფალს ემსახურებოდნენ და მარხულობდნენ თქვა Сулицминаმ. გამომიყავით Barnaba და Saule იმ საქმეზე, რაზეც მათ მოუწოდე Amrigat <im> suli tsmindis mier miwlinebulni chavidnen isini selevkiashi. Sakmeta meore tavi da meotkhetavi. Qlavam shemtkhovashi <im> suli tsminda natladaa tsarmotshenili rogorcis, wins tanamshromlobda motikulebtan, tanamuziareobashi. Gakhsovedet, ISO zetsashia mamastan ertat. Dedamin t'aze chuentan satanamshromlot suli tsminda atsarmogzavnili. Mchidrourt iart kavshiri. მოდით კიდევ ერთხელ ნახოთ კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მე-13 ე თავის მე-14 ე მუხლი. მადლი უფლისა იესო ქრისტესი, და სიყვარული ღვთისა და თანაზიარება სულიწმინდისა თქვენ ყოველთაგანს. ახლა როცა უკვე განსაზღვრეთ თანაზიარება როგორც მეგობრობა და პარტნიორობა, მოწმული მუხლი ამ ორი ტერმინის ახლებური შემეცნებით წაიკითხეთ. აცნობიერებთ პავლეს სიტყვების მნიშვნელობას? მაგრამ ეს ამით არ მთავრდება. სიტყვა კოინონია ასევე გულისხმობს მჭიდრო ურთიერთកავშირს. Ахла ам комментарит мართალია ჩემს სტარსულში დაუბრუნდები მაგრამ გეტყვით როცა ვფიქრობ მჭიდრო ურთიერთ კავშირზე მახსენდება ბიტლზები ვიყავილ რა ახალგაზრდა ბიჭი დიდ ხნის წინ სანამ ბიტლზები დაიშლებოდა როცა ვინ მეახსენებდა პოლ მაკარტნის მაშინვე ბიტლზის დანარჩენი წევრები წარმოამიდგებოდა თვალწინ იმ დროს მე ვერც კი ვფიქრობდი ბიტლზის წევრებზე როგორც ცალცალკე ინდივიდებზე ისინი იყვნენ უბრალოდ ბიტლზები როცა ვფიქრობ ადამიანებზე, რომლებიც სულიწმინდასთან ჭიდრო ურთიერთ კავშირში არიან, პირველი ვინც გონებაში მომდის არის დოქტორი დევიდ იონგი ჩო. იგი მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდასი ეკლესიის წმენსია. არასოდეს დამოვიწყდება ჩემი პირველი შეხვედრა მასთან 1980 წელს. ეს იყო მისი პირველი სტუმრობა ჩვენს ეკლესიაში და ჩემ მომავალებთან, რომელსაც ماشინმასრულებდი როგორც ეკლესიის გუნდის წევრი, საშუალება მომცა დახვედროდი და მე მას პინძლა მისთვის. მე ჩამოვსული სტუმრები აეროპორტში დახვედრა და სტუმრების მანძილზე მათი გამასპინძლება მევალებოდა. დოქტორ ჩოსთან პირველ შეხვედრამდე ამ მოვალეობას უკვე წლების განმავლობაში ვასრულებდი. ასე რომ, იმ დროისთვის ალბათ ათასობით მსახორემ ყავდა უკვე მიღებული, მაგრამ შეხვედრა დოქტორ ჩოსთან სრულიად გამორჩეული იყო. როცა მანქანაში ჩაჯდა, მასთან ერთად უფლისთან და سترება მოვიდა. უმალ ტირილი ამიواردდა, წრემლები ნიაღვრად მოედინებოდა სახეზე. ცდილობდი სიჩუმე არ დამერღვია, რადგან არმინდო და მსახორებამდე დარჩენილი დროის განმავლობაში მისი შეწუხება, მაგრამ ბოლოს ਵღარ შევიკავე თავი და ჩუმი ხმით უთხარი: დოქტორ ჩოო merti akares chwens mankanashi es shekhvedra upro azriani xdeba chemtvis rotsav pikrop ramdeni iaqs doktor chos dazerili da nakhadagari suli tsmindastan tavis urtiertobebze misgan mosmenili maqs rom is qovel dgivurat 2 dan 4 saatamde lootsulobs da umetesilad suli tsmindit doktor chos prioritetulat aqs dasakhulis suli tsmindastan khariskhiani drois gatareba am misezit khmertis tandasreba miskhovebashits dzalzet zlieria რამდენი მდრის წინ ერთ დიდეკლესიაში კვირა დღის დილის მსახურებაზე ვიკადაგე სულიწმინდის შესახებ. იმავე დღეს როცა საღამოს მსახურებისთვის დავbrunდი, კანდიდაბის დაწყებიდან დაახლოებით 45 წუთში უნდა დამეწყო ქადაგება, მაგრამ ამის ნაცვლად სულიწმინდამ დაიწყო მოქმედება. ხალხი ღებულობდა განკურნებას, გადარჩენას. 2 საათი იყო გასული, როცაマイクロფონი ავიღე ხელში. ვიdre ქადაგებას დავიწყებდი ამ ეკლესიის მწقمსი, რომელიც ნამდვილად არ გახლავთ სუსტი და გულჩვილი კაცი, მოვიდა ჩემთან და თვალსერმლიანმა მითხრა ჯონ რვა წლის განმავლობაში რაცა ეკლესიის წმقم სიوار არასოდეს მიგruznia ღმერთის თანდასწრება ასე ძლიერად. სწრაფად უપાસოხე. ამას მიზეზი აქვს. დილის მსახურებაზე ჩვენ ვისაუბრეთ სულიწმინდაზე და როცა მასზე ვლაპარაკობთ ის ვლინდება, ან იწખებს მოქმედებას. ეს შესანიშნავად აჩკარავებს იმ ჭეშმარიტებას თუ რა ხდება როცა ჩვენ როგორც რიგიტი მორწმუნეები სულიწმინდასთან მჭიდრო ურთიერთ კავშირში ვიმყოფებით. სიტყვის კოინონია საბოლოო მნიშვნელობაა სიახლოვე. Faktobrivat es sitva aghcersquelaze ukethesat imazrs ramnishnelobitats gamoiqena Pavlem sitva koinonia Korintalta mimart meoretserilis 13e tavis 14e mukhshi. Siakhlove sheidleba chamouqalibdes mkholot megobrobis an urtiertobis <indo> dros, magra mis kidev upro metsnishnaws, <wast legislation> vidre amoris sitqvis ganmarteba moitsaws. Siakhlove sigrmeshi midis, istsdeba fikrebs, gulis saidumloebebsa daotsnebs. Bibliis ertert targmanshi the message targmanshi ukitkhulobt, intimuri megobroba suli tsmindisa iqos qelasdan tkuentan. კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მე13-ე თავის მე14-ე მუხლი მე სიტყვა სიახლოვეს ანუ ინტიმურობას აღვიქوام როგორც მეგობრობის ყველაზე სიღრმისეულ დონეს ნურაზდროს დაგავიწყდეთ რომ სულიწმიდა სრულელია იყოს თქვენი მეგობარი მას შურიც წადია თქვენთან ურთიერთობა სწყურია თქვენი ძრო და ყურადღება იაკობი მეოთხე თავის მე5-ე მუხში წერს შურიც წადია ჩვენში დაwanebul სულს უბრალოდ დაფიქრდით სულიწმიდა არის ღმერთი და არაფერია მისგან დაფარული მისი წოდნა სიბრძნე და გაგება საზღურებს gareshia და მასწוריה რომ საკუთარი თავი გაგიცხადოთ. როდესაც ვიციან ვგებულობ რაღაც მნიშვნელოვანს და ფასეულს, სასტრაპოთმინდა gauziaro ეს ჩემს ახლობლებს. ალბათ თქვენც ასე ხართ და არც სულიწმინდა განსხoaებული ამხრივ. ძალზედ ხშირად მოწუნეები ცდილობენ იესოსთან დაახლოებას სულიწმინდასთან ურთიერთობის gareshia. ეს იმ შეცდომის მსგავსია, რომელიც ფარისევლები უშვებდნენ. ისინი ეუბნოდნენ იესოს, ჩვენ სიძიც შობილნი როდი ვართ. ქუნ ერთიმამაკვავს ღმერთი უთხრა მათ იესომ ღმერთი რომ мама იყოს თქვენი მაშინ მე გეყარებოდით რადგან მე გამოვედი და მოვედი ხვთისგან ვინაიდან მე ჩემიტ კი არ მოვსულ ვარ არამედ მან მომავლინა ივანეს сахарების მერვე თავის 41-ე 42-ე მუხლები ფარისევლებს იესოს გარშე უндоდათ მამასთან ურთიერთობა მათ არ სურდათ იმის გასნოვიერება რომ ღმერთს განსხოებული აზრიან გეგმა გააჩნდა იესომ ფარისევლებს განუმარტა რომ ის და мама ღმერთი ერთნი იყვნენ მოგვიანებით იესო ეუბნება თუ ნამდვილად მიცნობთ მე მაშინ მამასაც იცნობთ იოანეს სახარების მე14 თავის მე7 მუხლი მაგრამ ფარისევლები უარს ამბობდნენ მოსმენაზე და વિનાიდან მათ არ სურდათ ძის მეშობით მისულიყვნენ მამასთან ისინი საერთოდაც ვერ შეძლებდნენ მამასთან წეშმარიტად ახლოს ყოფნას ანალოგიურად იესო მათელი გახადა რომ ის აღარ არის ਦੇდამიწაზე და მამამ წარმოგზავნა სულიწმიდა რომელიც იგივენაერია როგორც თავ ჩვენი მხსნელი რათა იყოს ჩვენი შემწე იოანეს მე16 თავის მე7 მუხლი. სულიწმიდა წარმოგზავნილია იმისთვის, რომ გააცხადოს იესო, ისევე როგორც იესო წარმოგზავნილი, რათა გაეცადებინა мама. უნდა გვახსოვდეს, რომ სულიწმიდას უყარს იესოს განდიდება, ასე რომ, თუ ნამდვილად გსურთ უფრო მეტი იცოდეთ იესოს შესახებ, გაატარეთ დრო სულიწმიდასთან ერთად. იგი ნათლად გაგიცადებთ იესოს, მაგრამ სულიწმიდა მხოლოდ იქ გამოលින්დება, სადაც მას აფასებენ და პატივს მიაგებენ. თუ პატივს ვცემთ სულს, ის გაგვიცხადებს საკუთარ თავს და ჩვენ დავტკბებით როგორც სულითა და سترებით, ასევე მის შეცნობით, ვისაც ის წარმოაჩენს. საქ후რების ბოლო 30 წლის განმავლობაში არც ერთხელ მინახავს გამონაკლისი ამ ჭეშმარიტების მოქმედავაში. ადამიანები რომლებიც ყველაზე კარგად იცნობენ იესოს, არიან ისინი, რომლებიც ყველაზე ახლოს არიან სულიწმინდასთან. ეს ასია, რადგან სულიწმინდაა ის, ვინც გვიცხადებს იესოს. სულიწმინდის პიროვნულობის გააზრება И ми статуируем винместан нахлос вигот. Чвен онда вестрафодет шевисицлавот миси пировнеба. Эсцодна гаагрмавэб чвенс уртиертобас да уфрометат да гаахловэбс. Дидихнис ганмалобаши чемс 4 ве вашс, эртнайрат вебпрободи. Аман бунебревия гамоицвия гарквеули проблемэби. Ратом иqo эс форма араэфектури, имитомро мтитоэул матганс ганцхоэбули хасияти гаачнда. ჩემი მეუღლემ გწნობიარე გახლავთ ამ საკითხის მიმართ, ამიტომ ის მასწავლი და მათ შორის არსებული განსხვავებების შესაბამისად მოქმედებას. მწველობამ გამეგო ტიტული ჩემი შვილის განსხვავებული ხასიათი დიდად გააღრმავა ჩემი ურთიერთობა მათთან. იმის გამო რომ ძალიან ახლოს ვარ შენს ძოლთან, ვიცი როგორ გამოხატავს ის საკუთარ თავს. ჩვენ შორის არის სიახლოვე, ვინაიდან ჩვენ 30 წელია თოლკმარი ვართ. სიახლოვე კი ერთმანეთთან გატარებული ხარესხიანი დროის ნაყოფია. лиза сер ჩემო ხედვაზე შემეზლია მრავალი გვერდი დაუწერო თუ რას ფიქრობდა ის იმ მომენტში შემეზლია უსიტყვოდ გამოვიცნო რა სურს მას ამ სახის სიახლოვე ერთგამაში არიბადება ის წლების განმავლობაში ხარისხიანი ურთიერთობის შედეგად გამომუშავდება არავინიც ჩემზე უყედა რამოსწონს ჩემს მეუღლეს და რა არმოსწონს ისევე როგორც არავინიც ჩემს მეუღლეს ზეუკეთესად რამომწონს მე და რა არა იგივენა ერთ ვიზრდებით ჩვენ სულიწმინდის შემეცნებაში როცა გადაწყვეტილებას ღებულობთ ერთგულად და სისტემატურად კონდეს ურთიერთობა მასთან და გავატაროთ დრო მისთან დასწრებაში. მისი ხასიათის წოდნა იოანეს სახარების მე14-დან მე16 თავამდე იესოს სულიწმინდასთან მიმართებაში 19 ჯერ იყენებს ნაცვალსახელებს ის მას ის თვითონ რომელთაც დაესмит কিতვა ვინ აშკარა რომ სულიწმინდა არის პიროვნება იმეორებ სული წმინდა არის პიროვნება მაგრამ ეს არნიშნავს რომ ის ადამიანია გახსოვდეთ ადამიანები შექმნილნი არიან ღმერთის ხატად და მსგავსად ეს ნიშნავს რომ მისთვისებები რომლებიც დამახასიათებელია პიროვნებისთვის ასახავს იმას რაც თავდაპირველად ღმერთში არსებობს მაგრამ ღმერთი არ გახლავთ ზუსტად ჩვენი მსგავსი ამიტომაც არსებობს მისი პიროვნების ისეთი მხარეები რომლებიც ვერასოდეს მოთავស្ტება ჩვენს ხორციელს კიურებსი არის ერთი აღმოჩენა რომელიც მე გავაკეთე რაც საკმაოდ მეხმარება სული წმინდასთან ურთიერთობაში. როგორცაც სული წმინდასთან მიმართებაში ბერძნულ ორიგინალში გამოყენებულ ნაცვალსახელს ვსწავლობდი, შევამჩნიე რომ ბერძნული ნაცვალსახელი რომელიც ხშირად აღნიშნავს სული წმინდას არის skhest neitralouri ნაცვალსახელი. გარკვევით არ წარმოაჩენს მდედრობითი სქესია თუ მამრობითი. ანუ მხოლოდ ერთი პიროვნების აღწერისას ეს ნაცვალსახელი შეიძლება აღნიშნავდეს მდედრობით სქესს და მამრობითსაც. ინგლისურენაში ამ სახის ნაცვალსახელი არ გაგვაჩნია. ჩვენ ენაში ცალცალკია მამრობითის, მდედრობითის და უსულო საგნების ან ცხოველების აღმნიშნელი ნაცვალსახელები. არ არსებობს მდედრობითი და მამრობითის ქესების აღსაწერად მხოლოდ რიცხვის ქესთ ნეიტრალური ნაცვალსახელი, მაგრამ ბერძნულ ენაში ამგვარი ნაცვალსახელი არსებობს და ახალ აღთქმაში ის ხშირად აღმოყენებული სულიწმინდასთან მიმართებაში. როგორც უკვე აღვნიშნე, ამ ნაცვალსახელს დაესメვა კითხვა ვინ და რა. ძლართ ხმაში შეხვდებით მსგავს ორიგინალის ანუ ებრაულ ენაზე მრავალი ადგილია სადაც მოკმედება რომელიც მიეკუთვნება სულიწმინდას დედრობითი სქესისა ფუნქციით დედრობითი არაფორმით ებრაელები ხშირად წერენ მოკმედებიდან გამომდინარე იმის მიხედვით თუ რა გააკეთა ვიღაცამ ან რაღაცამ ნაცვლად იმისა თუ რა ან ვინ იყო ის არასდროს არცთ წმინდა წერილში არ არის აღწერილი სულიწმინდა როგორც მდედრობითი სქესის მაგრამ ზოგიერთ მისქმედებას კალორობის დამახასიათებელი თვისებები მიეწერება. ეს დიდი თემაა და ამ წიგნში არ მაქვს საშუალება განვმარტო იგი, მაგრამ მაინც მინდა ერთი რამ ყApiException-ით განვაცხადო. მე არ ფიქრობ, რომ სულიწმინდა არის ხალი. მოდით კიდევ ერთხელ დავწერ უფრო გასაგებად. სულიწმინდა არ არის ხალი. ზოგიერთი ასწავლეს ამ დოქტრინას, მაგრამ გამოკვლევის შედეგად ვადასტურებ, რომ ეს დოქტრინა უსაფუძვლოა. გთხოვთ, მოიშoret გონებიდან ამგვარი აზროვნება. სულიწმინდა არ არის ხალღმერტი. აირასვამობ. უნდა გვახსოვდეს რომ ღმერთი არ შექმнила ჩვენს მსგავსად ჩვენ ვიყავით შექმნილნი მის მსგავსად. ეს ელემენტარულია, მაგრამ მოცემული ჭეშმარიტება უმნიშვნელოვანესია ამ სწავლების გასაგზავნელად. დაბადების პირველი თავის 27-ე მუხლში ვკითხულობთ, და შექმნა ღმერთმა ადამიანის თავის ხატად. ღთის ხატად შექმნა ისინი, mama-კაცად და deda-კაცად. სხვა თარგმანი ამბობს, შექმნა ღმერთმა კაცი, ან კაცობრიობა. ирадат мевтли, რომ ზოგადად ადამიანის ან კაცობრიობა საუკეთესო თარგმანია. ამგვარად დაბადების ციგნიდან ვგებულობთ, რომ ღმერთმა მამა-კაცი და დედა-კაცი თავის ხატათ შექმნა. ისმის კითხვა, თუ ღმერთმა ორივე ქალისა და კაცის თავის ხატათ შექმნა, განა არ ნიშნავს ეს, რომ თვისებები, რომლებიც ჩვენთვის არის ქალურობის და მამახასიათებელი, საწყისიღებენ ღმერთში? შესაძლებელია რომ სულიწმინდი სარსიცSqlClientes ან სწილდებოდეს ჩვენს წარმოდგენას ქალსა და მამაკაცზე? ფიქროფასია, რადგან ორივე ქალიც და мамаკაციც მის ხატათ იყვნენ შექმნილნი. დარწმუნებული ვარ, შეამჩნევდით რომ ყველგან თელს ციგნში სული წმინდას მოიხსენიებ мамრობიტის ქესის ნათვალსახელით, ყოველ შემთხვევაში ინგლისურ ტექსტში და ასეც განვაგრძობ. მოსაზრება რომ სული წმინდას გააჩნია თვისებები, რომელთა ჩვენ მივაკუთვნებთ ნდედრობიტის ქესის კატეგორიას, შესაძლოა რთული და დამაბნეველი აღმოჩნდეს ინგლისურენოვან იმ კითხველისთვის. რათო წერ ყოველივე ამას აგნშნულ თემას არ განვიხილავდი რომ არ მიმაჩნდეს რომ მას შეუძლია გააღрмаოს სული წმინდის მიმართ თქვენი წარმოდგენა და ურთიერთობა. ის არის ფაქიზი და მგრზნობიარე. მოდით სანამ გავაგრძელებდეთ ცოტაოდენს მოგითხოვთ ჩემი წარმომავლობის შესახებ. мама ჩემი მეორე მეფليو ომის ვეტერანია. ის 99 წლისა და მე ის მიყვარს. მან მრავალი რამ გასწავლა რამაც ცხოვრებაში სიკეთე მომიტანა. თუმცა იყო რაღაც, რის თვისაც мамаჩემმა არ მომამზადა როგორ მომეყვანა წოლი. ერთხელ პეტრი მთქვა გაგებით მოეპყარით თქვენს წოლებს პეტრეს პირველი წერილის მესამე თავის მეშვიდე მუხლი როდესაც ლიზაზე დავხორწინდი მე მას გაგებით არვე პყრობდი ლიზა ჩემი ცხოვრების პირველი სიყვარული იყო მანამდე ახლო ურთიერთობა არც ერთ ქალთან არ მქონია ასე რომ მას ისევ ექცეოდი როგორც ბიჭ ამხანაგს როგორც უკვე მივხვდი ამგვარ მიდგომა წარმატებული არ აღმოჩნდა მე მასთან უნდა მქონოდა ურთიერთობა როგორც ქალთან ert-erti რაც უნდა მე სწავლა ლიზასთან ალერსიანის საუბარი იყო კამწохраდ იყო დრო, როდესაც ჩემი ოჯახის წევრების მიმართურთი ერთობაში უხეში ვიყავი. მადლობა სული წმინდას, რომ ის მამხელს და ამიც საშუალება მეძლევა ბოდიში მოვიხადო და გამოვასწორო. ერთხელ მართლაზეთმეტი მომივიდა ჩემს ერთერთ ვაჟთან და მე მომიწია მასთან მივსულიყავი და ბოდიში მომეხადა. მან მაშინვე მაპატია და ჩვენ შორის ურთიერთობა მოგვარდა. მაგრამ ლიზასთან მიმართებაში ყოველפרי სხვაგურად გახლდათ. ის რამდენიმე დღის განმავლობაში გაბრაზებული იყო ჩემზე იმის გამო, რომ შვილს უხეშად ველაპარაკე. ეს იყო მისი ბუნებრივი უკური რეაქცია გამომდინარე იქიდან, რომ urtiertobebshi is ძალიან გკრძნობიარია. მე და ჩემი შვილი თითქმის ماشინა შევრიგდით, მაგრამ ჩემს თვალთან urtiertobis ახსადგენად გარკვეული შრომა დამჭირდა. ამ ინციდენტიდან ორი დღის შემდეგ მან მითხრა: "ჯერ ისევ თავბრუ მეხება იმისგან, თუ როგორ დაელაპარაკეთ ჩვენ შვილს. მივხვდი, რომ ეს არის ნიჭილი ზაცხვრებაში. მრავალი ხალის მსგავსად, ის მთელი არსებით იცავს მათ, ვისთანაც ახლოს არის და უკიდურესად თანამგრზნობის პიროვნებაა." შე შესაძლებელია რომ სული წმინდაც ფლობდეს ურთიერთობების ამთვისებებს რომელთა ჩვენ ჩეულებისამებრ მანდილოსანთა מחასიათებლად მივიჩნევთ ბიბლია ამბობს ნუ დაანაღვლიანებ ღვთის სული წმინდას ეფესელთა მიმართ წერილის მეოთხე თავის 20 მეე მუხლი როგორც რიკრენერი აღნიშნავს თავის ნაშრომში სიტყვა נათარგნი როგორც დაანაღვლიანება გამოხატავს ღრმა מצucharებას და დარდს ის მომძინარეობს იმ სახისt კივილის სამსახველი სიტყვიდან რომელიც შესაძლებელია განstdილი იყოს მხოლოდ ორ ადამიან შორის, რომeltats ძლიერ უყვართ ერთმანეთი. ანუ ის რასაც Arsabitath ამბობს პაული არის, ნუ დაანაღვლიანებთ ღრმამწუხარებით მას, ვისაც ძლიერ უყვარხართ. ახლა კონტექსტში წავიკითხოთ ეს ადგილი. არავითარი უშველი სიტყვა არ დაგცდეთ პირიდან. არამეთყवलीვე რასაც სიტყვით იყოს კეთილი და სასარგებლო, რათა თქვენი სიტყვები გამხნევებად იქცეს მსმენელთათვის. ქენი ცხოვრების წესით ნუ მოუტანთ მწუხარებას, ანუ ნაღველს, ღვთის სულიწმინდას. გახსოვდეთ, مانქსნოთ თავისად და უზრუნველყოს თქვენს გადარჩენას გამოસ્qedვის დღესთვის. მოიშoret ყოველგვარი სიმწარე, ძინوارება, ბრაზი, რიცხვა, ყვირილი, უხეში სიტყვა, ცილისწამება და გმობა, ყველა ბოროტ ქცევასთან ერთად. ნაცვლად ამისა, იყავით კეთილნი და თანამგრზნობი ერთმეორეს მიმართ და მიუტევეთ ერთმანეთს როგორც ქრისტე იესო შემოგიტევათ თქვენ ღმერთმა. FSL-თა მიმართ წერილის მეოთხე თავის 39-დან 32-ე მუხლის ჭათulit. ხედავთ სული წმინდის სიფაქიზეს? სიფაქიზე და თანაგგრზნობა ჭეშმარიტად წარმოადგენს ძალას მომხიბლლობისათვის. პავლე გვავალდებულებს, რომ ქონდეს თანამგრზნობის გული. თუ მე მსურს დავტკბე ჩემს მეუღლესთან ბრწყინვალე ჯანსაღი ურთიერთობით, მაშინ უმჯობესია ჩემი ვაჟების მიმართ ვიყოლო მობიერი და საუბრისას თავშეკავებული. ანალოგიურად თუ გსურს რომ დავკვეთ სულიწმინდასთან ბწკინვალე ჯანსაღი ურთიერთობით ჩვენ მგრზნობიარე ნიუნდა ვიღოთ იმსაკითხებში რაც მას დაანაღვლიანებს საინტერესოა რომ პავლეს სულიწმინდის დაანაღვლიანებას შემდეგი სახის კცევასთანაა იგივებს უწმინდური ან მლანძღველი ენა ძვინვარება ბრაზი უხეში სიტყვა პასუხი ჭორაობა ცილისწამება იმის მსგავსად თუ როგორ დაანაღვლიანა ჩემმა არასწორმა საქციელმა ჩემი მეუღლე კлау ეს გახლავთ მოწმობა, რომ სული წმინდა ფლობს ურთიერთობის იმთვისებებს, რომელიც ჩვენი მოსაზრებით მანდილოსნებისთვის არის დამახასიათებელი. ყურადღება მიაქციეთ, რომ პავლე არ ამბობს ნუ დაანაღვლიანებთ თიასოს, ან ნუ დაანაღვლიანებთ მამას, ის განსაკუთრებულად ამბობს, ნუ დაანაღვლიანებთ სული წმინდას. სული წმინდა მოვიდა და დამკვიდრდა ჩვენს გულებში, სადაც ჩვენ წავალთ, ისიც ჩვენთან არის. ეს ძალზე მჭიდრო ურთიერთობაა. ამიტომ ყველაფერი რასაც ჩვენ ხორებაში ვუშვებთ ძლიერ გავლენას ახდენს სული წმინდაზე. განვიხილოთ ეს სხვა კუთხით. თუ ვინმე გამлянძღავს მე დიდი არაფერი, მაგრამ თუ ვინმე გალანძღავს ჩემს სულს, მას პრობლემები შეექმნება. ზგავსიram განაცხადა იესომ. ვინც სიტყვას იტყვის კაცის წინაღმდეგ მიეტევება მას, მაგრამ თუ ვინმე იტყვის სული წმინდის წინაღმდეგ, არ მიეტევება მას არც ამსოფლად და არც მომავალში. მათეს სახარების მე12 თავის 32 მეტმერე მუხლი. ან საინტერესო არ არის რომ мама ღმერთი мама გააცხადა ძემ რომელიც მხოლოდ მამის ნებას laparაკობდა თავის მფარველობას აცხადებს სული წმინდაზე მამას არ გამოუცხადებია ამგვარი დაცვა იესოზე თუ როგორ მოიხსენიებთ მასთან თვითონ მამას მაგრამ მან ეს გააკეთა სული წმინდასთან მიმართებაში ურთიერთობა მამას ძესა და სული წმინდა შორის არის საიდუმლო რომელიც შესაძლოა ვერც ვერასდროს გავიგოთ სრულად მაგრამ საინტერესოა ამ სწაობის აღმოჩენა სული წმინდასთან מוციარეობისას тვენ унда გავუფრთხილდეთ და დავიცოთ ჩვენი ურთიერთობა სული წმინდასთან. ნიშნেলოვანია გვახსოვდეს, რომ ჩვენ შეიძლება დაوانაღვლიანotis და ზოგჯერ ღრმათ დავამწუხროთ კიდეც. რათო mares აღნიშნული sakitхи ასე ნიშნেলოვანი amortiertobashi. იმიტომ რომ თქვენ ცხოვრებაში მისი თანდასწრების გამოვლენა არ მოხდება, თუ არ gecchodinebat როგორი ურთიერთობა უნდა გქონდეთ მასთან. ის მგრძნობიარეა, მაგრამ злиери. სული წმინდას ეწოდება נוგეშის მცემელი, ხომასია. პირველ რიგში, ვისთან მერბიან შულები როცა რაღაცას ის្តკენენ, ისინი დედას მიაშურებენ. ამ თვალსაზრისით, რამდენიმე შტატმა შექმნა პოლიცია, რომელიც დიდ ნიშნულობას ანიჭებს კალო ოფიცერთა როლს, არასრულწლოვან დამნაშავეებთან მიმართებაში. ჰავაის შტატში არის პოლიცია, რომელიც მოუწოდებს კალო ოფიცრებს პირველები შევიდნენ ურთიერთობაში ახალ დაკავებულ არასრულწლოვნებთან. მათ ისწავლეს, რომ ახალგაზრდები კალი ოფიცრების მიმართ უკეთეს განწყობას გამოხატავენ. მან დილოსნები ბუნებრივად ავლენენ თანდაყოლილ უნარს ანუ გეშონ და დაამშვიდონ. ის ვიმეორებ, ამით მე არ ვაცხადებ რომ სული წმინდა არის ხალი. მეფედავით რაღაც ის სული წმინდა swamsgavseb. შეგემჩნევიათ ოდესმე როგორი ფაქიზი და მგრზნობიარე გახლართ დავითი? როგორი თანამგრზნობი და სათუთი იყო ის? როდესაც აბესალომი მოკვდა, ის გოდებდა, თუმცა ეს მანუბრზანა jars რომ ბოლო მოეღოთ აბესალომის მიერ წამოწ Cebuli აჯანყებისთვის. იხილეთ მეფეთა მეორე წიგნის მე19 თავი. უამრა სხვადასხვა ვითარებაში ხედავთ რომ 다윗ი ტიროდა წერდა სიმღერებს მისი ურთიერთობა იონათანთან ახლო მეგობრის ert1 საუკეთესო მაგალითია წმინდა წერილში მაგრამ ნუ დაგავიწყდეთ რომ 다윗ი იყო მებრძოლი ის რომელმაც გაბედულად დაამარცხა გოლიათი და რომელსაც ათასობით კაცი ხავდა მოკლული ის იყო უძლიერეს ვაჟკაცთა მეტაური სწავსები შე შესაძლოა რომ ეს მებრძოლთა ყველაზე ძლიერი დანაყოფი იყო ისრაელის ისტორიაში იხილეთ მეორე მეფეთა 23 მე თავი ერთხელ 다윗ი იმასაც კი იზრახავდა რომ სიკბვილით დაესაჯა კაცი რომელმაც უარი თქვა მიეცა წყალი და საკვეבי მისი ხალხისთვის იიღלת მეფეთა პირველი წიგნის 25 ეთავი 다윗ი არ იყო მხდალი ის იყო მებრძოლი მაგრამ ამავდროულად გახლდათ ფაქიზი და მგზნوبيアレス სულისピროვნება ნებამ მომეცი შეგახსენოთ რომ სული წმინდას ასევე ეწოდება სულიძლიათიერებისა იიღלת ესაიას მე-11 ეთავის მეორე მუხლი ის ყოვਲਾძლიათიერია და arasgzit არ გახლავთ სუსტიანო მწეო მაგრამ ამავე დროს ის არის გულმოწყალე და აღმართ მგრზნობიარე ის შეიძლება დამწუხრდეს ჩვენი სიტყვებით ან ქმედებებით როგორი გასაოცარი ღmertია ნუ შეშფოთდებით თუ გიჭერთ მისი ბუნების სრულად გაგება ყოველთვის უნდა გახსოვდეს რომ მისი პიროვნება ჩვენი ადამიანური გაგებით არ შემოიფარგლება მაგრამ მან აღვიCTkვა რომ გაგვიცხადებს თავს თუ მასთან ახლოს მივალთ შესანიშნავი მოწვევაა როგორც უკვე აღხსენე, შეუძლებელია სრულად აღწერო სული წმინდის საიდუმლოება და დიდებულება. იღლეთ კორინთელთა მიმართ პირველი წერილის მეორე თავის მე-6-დან მე-16 მუხლის ჩათვლით. ჩემი მიზანია გაგაცნოთ ის, რათა დაიწყოთ მისი დიადის აღმოჩენა და ისიამოვნოთ მისი თანდასწრებით საკუთარ ცხოვრებაში. იბრთხილეთ რომ არ დაანაღვლიანოთ. არ შეძიხニス წინ უარი ვთქვი ტელევიზორის ყურებაზე გარკვეული დროის განმავლობაში. როცა თავი მიუძღვენი ლოცვის და სიტყვას, ჩემი ურთიერთობა ღმერთთან გახდა შესანიშნავი ძლიერი. ერთხელ იმ დღეებში შევედი ოთახში, სადაც ჩემი ბიჭები მხატვრულ ფილმს უყურებდნენ. ეს არ იყო ცივი ფილმი, მაგრამ ზუსტად იმ სცენაში შევესწარი, როდესაც ერთი კაცი მოკლეს. მყისვე უკან გამოვbrunდი, ვინაიდან სულიწმინდის მიმართ იმდენად მოგრძნობიარე გავხდი ამოზიარეობის განალობაში, რომ ვიგრძენი მისი מצucharება ეკრანზე ასახული სანახაობის გამო. араსდროს უნდა დაგგავიწყდეს, რომ სულიწმინდა მბინა დაიდო ჩვენში და ის მუდმივად ჩვენთან გვკუდობს. როცა კინოთეატრში მიდიხართ, თქვენ, სამყაროს ღმერთი, რომელიც არის წმინდა და განუზომელი ძლიერების, თქვენთან ერთად მიყავთ კინოში. იგი განუწყვეტლივ თქვენთან არის, ვინაიდან დაგპირדת რომ arasdros დაგაგდებთ და მიგატოვებთ. მაგრამ აღმოაჩენთ რომ როდესაც გარემოიცავთ მას სიტუაციით, რომელიც სამწუხრებს, იგი უეცრად ჩუმდება. რა უნდა გავაკეთოთ თუ დაوانაღლიანეთ სული წმინდა? და უყომნებლვი პატიება უნდა ვითხოვოთ, მაგრამ ეს უნდა იყოს გული სიღრმიდან წამოვსული წრფელი ბოდიში. როცა ჩემს მეუღლეს ვაწყენინებ, სტრაფიი მოდი დავივიწყოთ ბოდიში არასდროს მოქმედებს. ლიზა ماشინოი ამჩნევს რადგან სამ ბოდიშის უკან. მან იცის მე უბრალოდ მსურს გავაგზელო ცხოვრება, თუ წრფელად მინდა მოვაგვარო sakithi, რამაც უსიამოვნება ან რღווה გამოიწვია ჩვენს ურთიერთობაში. Dieser Surwili argakhlavt chemi dadanashauleba, magram mas urs darzmunebuli iqos, rom araferia qalbi da khelonuri chvensurtiertobashi. Igivenairat qvtisuli moshurnia chvens mimart. Mas arsurs zereloe urtiertoba aramed tsrpeli siakhlove. Am tavshi me vaxsenis shemtkhva rodesats ukheshat davelaparaket chems ertert vashs. Am incidenti da nori dghis ganmalobashi, lotsvis dros suli tsminda ganagrzobda chemi quratqebis gamakhvelebas momxtarze. Es argakhlavt umsjardadeba. Aktsenti urtiertobaze iqo. მე ვერ ვაცნობიერებდი რამდენად დაوانაღვლიანესული წმინდა. ამიტომ თავიდან რამდენჯერმე ვთხოვე პატიება, მაგრამ ეს არ იყო ჭეშმარიტი ღვთისმოსაობის გამოწეული წუხილი. მე იმით უფრო ვიყავი დაინტერესებული, რომ მასთან ურთიერთობა გამაგრძელებინა. ის განაგგრძობდა და შედეგად ფაქიზი ბიცგებით მიმიყანა ჭეშმარიტ ღმა ხვთვის სათნოམწუხარებასთან, რომელმაც ერთ-მეორეს მიყოლებით გაასუფთავა ჩემი სამშვინველი, გონება, ნება და ემოციები. აულიम्स გავსიქმედებისკენ მოუწოდებდა კორინთოს ეკლესიას მას შემდეგ რაც თავიანთი ურჩობით ბზარი გააჩინეს ღმერთთან ურთიერთობაში მან დაწერა და მისის სიტყვების დაკითხვისას გააცნობიერეთ რომ ისინი სულიწმინდისგან არის ღვთის გulisათვის რომ დამწუხريط შეხედეთ რამდენი რამ წარმშოთ თქვენში როგორი სიბეჯითე როგორი ზრუნვა რომ გაგეწმინდა თავები როგორი გulisწრომა როგორი შში როგორი სურვილი რომ გენახათ კორინთალთა მიმართ მეორე წერილის მეშვიდე თავის მე11 ე მუხლი Мადლობა უფალს, რომ ნაპატიები და განწმენდილნი ვართ კრავის სისხლით. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ მორწმუნეები იესო ქრისტეს მადლით სწორად ვდგავართ თვის წინაშე, მაინც გვჭირდება ხელახლა დავამყაროთ კავშირი სულიწმინდასთან, რომ შესაძს მას ვანაღვლიანებთ. ისევე როგორც მოციქული პავლე შეაგონებდა კორინთელებს ვიდრე ჭეშმარიტად არ მოინანიებდნენ, ასე სულიწმინდა განაგرزავს ჩვენს მხილებას, ვინაიდან ის მოშურნია ჩვენთან ნამდვილი წრფელი ურთიერთობისა. ფთის გულისათვის დამწუხრებან, რომელიც განვიცადე ყოველივე მოსესრიგების წრფელი სიбеჯითე და ურთიერთობის აღდგენის ძლიერი სურვილი წარმოქმნა. მადლობა ღმერთს, რომ სულიწმიდა არაყოვნებს პატიებას. араსდროს დაგავიწყდეთ. სულიწმიდა არის სათუთი, თანამგრზნობა და ნუგეშის მცემელი. თვისებები, რომeltats ჩვენ ქალც მივაკუთვნებთ, მაგრამ ის ასევე გახლავთ ძლიერი და ძლევამოსილი მებრძოლის მსგავსად. თვისებები, რომeltats мамаკაც მივაკუთვნებთ. განუწყვეტლივ უფრო და უფრო მეც უნდა სწავლობდეთ მისი პიროვნების შესახებ, თუ ქსურთ განვისადოთ მასთან სიახლოვე. ჩვენ მისი პიროებებით უნდა შევიდეთ მასთან ურთიერთობაში. რაც მეტად შევიმეცნებთ თუ ვინ არის სული წმინდა, მით მეტად შევძლებთ გავაღრმავოთ ურთიერთობა ყოვლისშემძлесთან. ზოგჯერ როცა ვცდილობ ჩემს ძოლს გოლფზე ვესაუბრო, მაგალითად ასეთ რამეს ვეუბნები. წويرფასო დღეს 68 დარტყმა განახორციელე. ჩემი ვაჟები აქртоანდებიან და მეტყვიან, mama ჩვენ შენთან ვარტყოველი დარტმისას, მაგრამ ჩემს მეუღლეს პურთის დარტყმაზე მეტად აინტერესებს თუ რა ზავსაუბრობდი თანამოთამაშეებთან ეს არის ის რაც მართლა აღელვებს ურთიერთობები თუ მсурს ლიზასთან კავირის დამყარება მის დონეზე უნდა ვსაუბრო მისთვის საინტერესო საკითხებში ანალოგიურად უნდა გავარკვიოთ რა აინტერესებს და აამებს სულიツმინდას როდესაც ძმინდა წერილის კითხვით და მასთან ხარისხიანი დროის გატარებით ვცდილობთ ჩავწვდეთ მის დიდებულებას იგი ერთგულად გაუცხადებს საკუთარ თავს